Mogę sam nawet tylko nukrowić. Cię o tym mi się utwór, teraz i masz niż rząd tylko nukrowić. Mori gębi, to z kartu lipie, kupi się sachem. Es aris irueli uogi. Cię o tym, że sakarto znakrevi się sachem, irueli. Čo eni gasula sakarto znakrevi się chod razem, a nam sa nam dajíc, lebo čo eni si už jedi zalian chodrom kamojíc, ro cię o tym i si utwór archida. Tak, eno, zariz gileki, zavodite etat na chodtu rovo rýchneba, sakarto so da kosovo smač. Mego brebo je chlap, ľudí var v Batumši, ľudí var tam ľudí prínaut, čiom čo baš pírvelat, spíli si tam Batumši kao prindevi. Ese ti ambavuše mem chodom, mego brebo je tam cao suli kao, pírvelo sektembers Batumši, magra mankana, kako učita da oposte čems Facebook gordzerom, ho armi di suli Batumši, da mi chodos gao kletko, nu načno bi iko na gulisnoja, budum da mi cere raga vikir da oda. Ľudino. Ľudis ma interesuje, šibra si vse šibra, ena rogori ik neboda, čo je návrh sa týko, ma rogori z Turketia, rogori z Rusetia, tá aba náchod rogori gamova, čo je ni prena. Mokle Tandro, kik abidze, čo je o tímis gamom ceri, ma kurebeli, didi chania, čo je ni gamom ceri, chal? Hori celi, ale zústa. Hau idem volonde, gade unedit, kolbus. Ანდრო, შენი სიტყვებით მაინტერესებს როგორც ესეთ მაყურებლის თვალით ჯეოტიმის როლი ქართულ ფეხბურთში? ყველაზე დიდი როლი საბა, აი ბევრჯერ მომიწერია შენთვისაც დაჟე სანამ ესე პირადად და ესე ახლოს გაგიცნობდი, მაშინ ყოველთვის გწერდი ხოლმე ამ საქებას სიტყვებს, რომ ძალიან დიდ როლს ასრულებ ქართულ ფეხბურთში შენ. Კონკრეტულად იმითი, რომ არ გავიწყებ ფეხბურთელებს, რომლებიც საზღვარგარეთ არიან, კარიერას იწყობენ, ანუ დაწყობილი აქვს და მუდმივად თვალყური უნდა ვადევნოთ და ძნელია კიდე თუ არა უცხოურ სივრცეში ვზდიო ესე შენებს და არ გამოგეპაროს არაფერი, მაგრამ ყოველთვის ვიცით, რომ ჯეოტიმი მაგისთვის არის. ეხლა უცებ მოუყვეს მაყურებელს ეს გიჟური ისტორია თბილისთან ბათუმში რომ უნდა გავფრინდე, აი ნახე შენი პოსტი და მაშინ მოგწერე და გითხარი რომ მეთქი რატო უნდა წახვიდე მანქანით და 6 საათი რატო უნდა დაიღალო, როცა არსებობს ძალიან მაგარი საშუალება რომ უბრალოდ 40 წუთში თბილისთან ბათუმში აღმოჩნდე. შემოგთავაზე ეგ ვარიანტი, მე იქ რაღაცა დავარკვიეთ და უცბად სადღაც ავით 15 წუთში ალბათ, ხო? კი, უცბად ავიდეთ და ნუ ახლა მე თან აეროპორტის თანამშრომელი ვარ და რაღაცები უფრო სტაბსაფად მოგვარდა და კიდე მოგეხმარები ბევრ რაღაცაში. მოდი მაინც ბლატები რა, ბლატები. უნდა მეჩვენებია ის ად არის ჩვენი ლოკაცია ბათუმში ამ ზის პერიოდში. ესეთი ხედი გვაქვს დაბინაობაში ყოველთვის გვეხმარება ჩვენი მეგობარი ტურისტული კომპანია ვოიაჟერი, რომელიც ეს საკითხებში ჯეოტიმის გვერდით არის მუდამ. ეხლა ცოტა ცოტას დავისმენებ და სუმალე წავალთ საქართველოს ნაკრების მატჩის მიმართ და პრეს კონფერენციაზე წავიდით. ეს არის საპრეს კონფერენცია ოთახი. ნაროს ფუსფუსი. ალი დაიწყება ვილისანიოლის კონფერენცია. განწყობა. განწყობა არაჩვეულებრივი, ალბათ მე მოვიგოთ და სამ პირველ სამკლა. იცი რა შენ უკრაინელიც საჯერო, შენ ის მოგცენ სუპერიორიტეტს, თან ფენიცი უკრაინა საპარტო. საჯერო, აიან, საჯერთან დაკავშირებით სიმართლეობით, მგონია უხეშ თამაში იქნება. ან ჩვენიც არ დავაყრებთ და ისინიც მაგრად გვერდით. აი, შენ ხაი რომელი ფეხბურთელის თამაშობდე ფაყოლაზე? აა, ჩაკვეტარი. ან არ მგონია რომ დიდი დრო მიიღოს, მაგრამ ის 15-20 წუთი ალბათ. ყველა კლუბიდანაც რაც განსაზღვრული დრო. ხო, რა, ანუ რა, 15-20 წუთი რასაც მისცემს, მინდა რომ აი ისე დაბრუნდეს როგორც თამაშა აი ერთად. ჩვენი მატჩის დღე გაგვიწუნდა ბათუმში, როგორც ეს ხშირად ხდება ხოლმე თამაშის დღეს, მაგრამ იმედია ეს ყველაფერი საქართველოს ნაკრებს ხელს შეუშლის კარგი თამაშის ჩვენებაში. მაგრამ სანამ დღეს სტადიონზე წავალთ, წამოდით და შევხვდეთ ბათუმის რომის კაპიტანს მამუ გაკობაღდეს, რომელიც საქართველოს ნაკრების წევრობის კანდიდატიცაა და გავისაუბროთ ცოტა თამაშის დაწყებაზე. აი
აი მოვედით ახლა აი რამდენიმე წამში შევხვდები მამუჩიკოს. სწირიმს ახსა დაი წვიმს და შინი დავსხდებით. როგორ ახა? და სუწვიმა შეიძლება იყოს რა. ერთხელ ჩამოვალდა დამახვედრე რა. დამახვედრე კაი ამით. როგორ ახა? როგორ ახა? როგორ? აი შევხვდით მამუჩიკოს და მალე დავიწყებთ საუბარს საინტერესო თემებზე. შენ გასთან ასოცირდება ბათუმის ახალი სტადიონი, ნაემოციებს იწვევს. ძალიან მაგარ ემოციებს იწვევს. გასთან ასოცირდება ესე ვერ გეტყვი, მაგრამ აი რაღაც აქ თამაში საქართველოს ჩემპიონატში თამაშს არ გავს. რაღაც უფრო აი ევროპაში რომ მიდიხარ სათამაშოდ და იმ სავსე სტადიონებზე რომ თამაშობ, აი ეგ ეს თაბეჭდილებას ტოვებს. ევროტურნირზე მე ვიყო, რა ემოციები დატოვა შენში? გულის ტკენა, იმერ გაცხრება, აი უფრო გულის ტკენა რა. იმიტომ რომ აი არ იყო თქვათ ისეთი გუნდი ეს სივასპორი, რომ არ შეიძლებოდა მაგათი გაგდება რა ევროტურნირებიდან. უბრალოდ აი რაღაც თითქოს რაღაცა გაუმართ, არ გაგვიმართა ჩვენ იმად გაუმართლათ რა, ჩვენ რომ მეტად გაგუმართლებოდა შეიძლება ჩვენ გავსულიყავით. ან იქ 5 წუთი თუ 7 წუთი იყო და შეიძლება პელებამდე რომ მივსულიყავით, კაცმა არ იცის მე პელებში რა ვინ მოიგებდა. და რავი, მაინც აი ალბათ ყველა გულდაწყვეტილი არის რა. სამი თამაში ითამაში სახლში და კენ ერთ გამოარჩია რომელიც ძალიან გამორჩეული იყო შენ ატმოსფეროში. ატმოსფეროთი ძალიან მაგარი იყო ბატესთან თამაში, სახში რომელიც ვითამაში. აი როგორ გამოდიხარ მოიდან სამ ტუნელში ამ ყაიში როგორ ისე რაზე ტუნელში არ გამოდიოთ ხოლმე, გამორბივართ რა და აი რომ გამორბივართ და ეგრევე გამოხვალ თუ არა მინდორზე ეს ხალხი რო ყვილს იწყებს, რა ვიცი, მთელი სტიმული და რა მოტივაცია და მეტი რა გინდა ფეხბურთელს რა. მაგის გამო თამაშობ ჩათვალე. აი საქართველოს ნაკრებიზეც გადავდით, საქართველოს ნაკრებით გეონდელი და უტალები ტვიშერი ბავშვების როგორები არიან? მეორე აი ვისთან გამოარჩიოთ და დიდი ბავშვები რომ გამოთქვა და კარტა ვისთან გაქვს რომ ესე ახლო ურთიერთობა და ისე აი ან ბავშვობიდან სუსუ ბავშვობიდან აი 11 წლიდან ვაკოსთან დათისთან პარუნაშვილთან ხა ვინც ნაკრებში თამაშობენ კიდევ ვერ ვიხსენებ რავი მე არ გამომჩის დანარჩენებს ა მაგის მერე უკვე 17 წლამდე ნაკრებიდან კვეკვესკირი მერე ჯანო აი ჯანოსთან ახლა ყოველდღიურ ურთიერთობა მაგრამ ბიჭებთანაც მაქვს რა ურთიერთობა მოვიკითხოთ ხოლმე რა როგორ თამაშობდები დღეს ფოსოსი და და შენი აზრით რა ემოციები დარჩევა ბიჭებს ბათუმის ახალსტადიონზე შეზღუდვის მომენტში და აი თამაშის მომენტში მიუხედავად იმისა რომ აკუმულები არ იქნებიან მთელი ხიბლი ამ სტადიონის ის არის რომ ტრიბუნები ახლოს არის და მაყურებელი არის და დღეს მაყურებელი რო არ იქნება ისთაბეჭდილებები, რასაც ჩვენ განვსვით ხოლმე, ალბათ მაინც ვერ დარჩება. შენი ვარაუდი ანგარიშის და გოლების ავტორებზე თან დინდინა რო გაიწყინოს, ანუ ის თამაშობები ყველაზე მეტად. აი ვაკო გაიტანს გოლს რა ეგრე მგონია. გაიწყინოს, რავი, ყველამ გაიწყინოს და დიდი ანგარიშით მოიგო. მეგობრებო, გიორგი მიკო სტადიონზე ძალიან მალე ველოდები ჩვენი ბიჭების მოსვლას. მაგრამ სანამ ბიჭები მოვლენ, თამაშის წინ ენერგიას მივიღებთ, ამ მნიშვნელოვანი თამაშის წინ ენერგეტიკული სასმელი კაბისათი, რომ შეძლოს შეგვიდეთ ნიკოლასა და ლიბრეს წელებში. ჩვენ მეტიას კი ოსო წინააღმდეგ უცნობ წარმატებას. სტადიონზე ვარ მეგობრებო, თუ შემოვედით, მაგრამ ხედავ თუ აი რა კოკისპირული წვიმაა ბათუმი არენაზე. იმედია დაიკლებს ნემ. That is
მე-18 წუთზე კოსოვო დაწინაურდა 0-1 ვედათ მურიქმა გაიტანა თაური დარტყვით პირველ საწყის ტრანზიტში საშინლად თამაშობთ და იმედია გამოვასწორებთ თამაშს. აი 26 წუთზე ქონდა კარგი ჯარიმა, ხელვეც ანგარიშის გათანაბრება, გიორგი ტაიშვილის დარტყმული 10 დაკარს არაზუსტი იყო. იმედია მალე მოხერხებთ ანგარიშის გათანაბრებას. დასრულებულია 0-1 კოსოვოს სასარგებლოდ. ძალიან ცივი პირველი ტაიმი იყო საქართველოს ნაკრების შესრულებით და იმედი მაქვს, რომ მეორე ტაიმში გამოვასწორებ და იქნება ცვლილებები, რომელიც გადაარჩენს თამაშს კოსოვოს წინააღმდეგ. ესე გადავრჩით, აი ბრავო გიორგულას გადავრჩით და გიორგი ვორემ გადაგვარჩინე ერთი ერთზე გავიდე კოსოვოლი და აუღო. ბრავო ლორის, შესანიშნავი თამაში. აი 47 წუთზე საჯარიმო შექმნილი არეულობა ვერ გამოვიყენეთ რა. ცვლილებებია საჭირო, უკვე დროა. ვაგვიანებ ცვლილებებს, თამაშია შესაძლებელი რაღაც, არაფერი არ გამოვა. დაძაბული თამაშია, დაძაბული 62 წუთზე. ფეგურთელა შორის დაპიესპირება მოხდა კოსოველმა. ნაკრების მოვილის საუდინო შეურაცხყოფა მიაყენა ბიჭების გამოეკო ვაგნერ ვილის. შესაბამისად, მომიტი დასწრებით, რომ ჩვენ მეხორთმა კაშია მიოყვითელი, კოსოველის ფეგურთელიც გააფრთხილეს. მე-4 წუთზე ვარი გახდა საჭირო ჩვენ თამაში პირველად საქართველოს ნაკრების თამაშზე. არტულთან მეორე მაკედონიასთანაც იყო და საბოლოო აფსაიდი აწია, დააფიქსირა აფსაიდი, დააფიქსირა ვიდეო რეფერი. 0-1 კლავ. მატჩი დასრულებულია 0-1 კოსოვოს სასარგებლოდ. საშინელი თამაში რა შემეძლო თქვა. ისე წავიგეთ რომ მომენტი საერთოდ არ ქონია. მეგობრებო, ეს იყო ჩვენი პირველი ვლოგი სანაკრებო თამაშზე, მაგრამ ძალიან წარუმატებელი გამოვიდა სამწუხაროდ. გემშვიდობებით უკეთესი მომავლის იმედად. ძალიან გთხოვთ, რომ გამოიწეროთ მეტი ვიდეოს ჯეოტიმის YouTube-ზე და დააყენოთ ზარის ღილაკი დროებით და მომავალ შეხვედრაში.